საქართველოში ამერიკიდან დაბრუნდა პაატა ბურჯულაძე სახელმწიფო ხალხისთვის ლიდერი. პირველი კომენტარი ბურჯულაძემ აეროპორტშივე გააკეთა პარტიის სიების დაკომპლექტებასთან და პარტიაში მიმდინარე დაპირისპირებასთან დაკავშირებით. ბურჯულაძე უკვე ყოფილთანა გუნდას ხათუნ ალაგაზიძეს პასუხობს და აცხადებს, რომ პაატა ბურჯულაძე სახელმწიფო ხალხისთვის საარჩევნო სუბიექტის საპარლამენტო სია საქმეზე ორიენტირებული პოლიტიკოსები დაკომპლექტა. ხათუნ ალაგაზიძემ პოლიტიკური გაერთიანება პაატა ბურჯულაძე სახელმწიფო ხალხისთვის რამდენიმე დღის წინ დატოვა. მისი განცხადებით, ბურჯულაძემ საარჩევნო სია კრიმინალური მენტალიტეტის მქონე პირთა აზრის გათვალისწინები დააკომპლექტა. ეს განრისხება, როგორც ხალბატონ ხათუნამ გამოიჩინა, ჩემთვის მოულოდნელი არ ყოფილა, თუმცა მან იცოდა ეს, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ გუნდურად განვიხილეთ და თქვით, რომ ჩვენი პრიორიტეტი არის ის, რომ უნდა შევიდნენ საქმის კეთებრები, არა მოლაპარაკები პარლამენტში. მე გულიანაც ვიძახი მართლა, რომ მე ვაპატიე მას.